საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში საპარლამენტო უმრავლესობისა და ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის. საპარლამენტო ფრაქციის წევრმა ლევან გოგიჩაიშვილმა შეხვედრა გამართა სტუდენტებთან საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ, რომელიც ეხება საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონისა და საქართველოს შრომის კოდექსის საქართველოს ორგანულ კანონში შესატან ცვლილებებს, რომელიც მიზნად ისახავს სტაჟირების ინსტიტუტის გაძლიერებას და აღნიშნული საკითხის მიმოხილვას შრომითი ურთიერთობების ჭრილში. დღეს ტექნიკურ უნივერსიტეტში მოიწყო პარლამენტ გოგიჩაიშვილთან შეხვედრა, სადაც განხილული იყო ახალ კანონ პროექტის ინიციატივა, რომელიც ეხება საჯარო სამსახურში სტუდენტების სტაჟირების გავლას. ეს ინიციატივა მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის, რადგან სამუშაო გამოცდილება ჩაითვლება ეს სტაჟირების პერიოდი და დაეხმარებათ მათ კარიერულ განვითარებაში. დღეს არსებობს სტაჟირების ცნება, ზოგადად გაგება, მაგრამ ეს არ არის რეგულირებული სამართლებრივად, იმიტომ რომ და ამ ადამიანებს არანაირი სამართლებრივი უფლებები არ გააჩნიათ, არც სასამართლოზე მიმართვის, არც საკუთარი უფლების დაცვის. ამიტომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ეს ყველაფერი საკანონმდებლო ჩარჩაში მოვაქციოთ. დღეს ვცნით დისკუსიას, ვიწყებთ ტექნიკური უნივერსიტეტით და გავაგრძელებთ სხვადასხვა უნივერსიტეტებში.